მოგესალმებით ასოციაცია ხერა 21-ის დისტანციური სერვისების ოჯახის ექიმი თამარ მახრაძე. დღეს ფერტილური ასაკის ქალებისგან ყველაზე ხშირად დასმული კითხვების რუბრიკის ფარგლებში ჩვენი სტუმარია ექიმი გინეკოლოგ რეპროდუქტოლოგი თამარ გელაშვილი. მოგესალმებით. სოციალურ ქსელებში ბენეფიციარები ხშირად მოგმართავენ ქალის ცხოვრების ასაკობრივ ცვლილებებზე, კონკრეტულად რომელიც ეხება ისეთ ცვლილებებს, როგორიც არის მენსტრუალური ციკლის რიტმულობის დარღვევა და ფსიქოემოციური ცვლილებები. თამარ, რას წარმოადგენს მენოპაუზა, ანუ კლიმაქტერული პერიოდი ქალის ცხოვრებაში და რომელ ასაკობრივ შუალედში გვხვდება იგი? მენოპაუზა ქალის ასაკის მატებასთან ერთად მისი ბიოლოგიური ცვლილებების პერიოდია. ბოლო მენსტრუაციიდან, როდესაც მენსტრუაცია 12 თვის განმავლობაში აღარ მიმდინარეობს და ეს ასაკი დაახლოებით 45-დან 55 წლის შუალედშია. თამარ, რა უდევს საფუძვლად ქალის ორგანიზმში ასეთ ცვლილებებს? მენოპაუზა კლიმაქტერული პერიოდი ქალის ფიზიოლოგიური, ცხოვრების ფიზიოლოგიური პერიოდია, რა დროსაც მენსტრუალური ციკლი მთლიანად წყდება. ამ დროს ქალი აღარ არის ნაყოფიერი, ანუ ფერტილური და ამ დროს სასქესო ჰორმონების ესტროგენის და პროგესტერონის რაოდენობა მნიშვნელოვნად ქვეითდება. აგრეთვე საკვერცხეში კვერცხუჯრედის გამომუშავება იშვიათდება. რა სიმპტომებით შეიძლება კლიმაქტერული პერიოდის ნიშნების ამოცნობა? მენოპაუზალურ პერიოდს შეიძლება თან ახლდეს მენსტრუალური ფუნქციის ხასიათის ცვლილებები, როგორიც არის მაგალითად არარეგულარული მენსტრუაცია, გაიშვიათდეს, გახშირდეს მენსტრუალური გამონადენები, ასევე მენსტრუაციათა შორის გამონადენმა მიიღოს აციკლური ხასიათი, გაიშვიათდეს, შედარებით გახდეს უფრო წირი ან მოიმატოს გამონადენმა. ასევე წინა პლანზე მოდის ისეთი ნიშნები, როგორიც არის ოფლიანობა, თავბრუსხვევა, გულისცემის აჩქარება, ასევე ადვილად აგზნებადობა, შფოთვა, ძილის დარღვევა, წონასწორობის კარგი შეგრძნება, აგრეთვე თვალსასროლადი სისტემის მხრივ ოსტეოპოროზი, შარდის შეუკავებლობა, სექსუალური დისფუნქცია, როგორიც არის რაც გამოიხატება ლიბიდოს დაქვეითებაში. თამარ, გითხარით როგორია მკურნალობა კლიმაქტერული პერიოდის და რეკომენდაციები თუ არის მითითებული, რომ აღნიშნული სიმპტომების სიმძიმის შემცირება მოხდეს? კლიმაქტერული პერიოდის მკურნალობა მოიცავს ჰორმონ ჩანაცვლებით თერაპიას, რაც გულისხმობს სასქესო ჰორმონების ესტროგენის და პროგესტერონის ხელოვნურად შევსებას. მნიშვნელოვანია დაბალანსებული კვება, ცხოვრების ჩანსაღი წესი, რეგულარული ფიზიკური ვარჯიში, უარის თქმა ისეთ ნივთიერებებზე, როგორც არის ალკოჰოლი და თამბაქო, დიახ და კოფეინის გამოყენებაც დიდი რაოდენობით არ არის მიზანშეწონილი. მადლობა თამარ. იმედია საჭირო ინფორმაცია მოგაწოდეთ. დამატებითი კითხვების შემთხვევაში მოგმართეთ ასოციაცია ხერა 21-ის ცხელ ხაზზე.